გადმოვინათ ზეთ მიდია სტენდთან, რომელიც ხათიშორს ძალიან საინტერესო პროდუქციით არის წარმოდგენილი მე-6 პავილიონში და რა ტიპის პროდუქციას თავაზობს მომხმარებელს გვეთყვის კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელი გიორგი დიდიძე, რომელიც ჩემთან ერთად არის. გიორგი, დილომშვიდობის კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მოდი ექსპოთი დავიწყოთ, ექსპოს მნიშვნელობით და ამ მასშტაბური ღონისძიების შედეგებით, მოსალოდნელი შედეგებით რაც კომპანიას. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც ისიც 26-28 აპრილის ჩათვლით ექსპოში გვაქვს კავკასიის ბილდი გამოფენა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიებაა წლის განმავლობაში კომპანიებისთვის და წელს გადაწყვეტს მიიღო მონაწილეობა. ჩვენ როგორც ისიც მიდი არის საყოფაცხოვრებო ტექნიკის ერთ-ერთი უმსხვილესი წარმოებელი კომპანია, თუმცა დღეს ჩვენ წარმოადგენელი ვართ მხოლოდ გათბობა გაგრძელების სისტემებით. გვაქვს უნიკალური პროდუქტები, რომელიც გვინდა რომ ხალხს გავაცნოთ, სწორედ ამ მიზნით გადავწყვიტეთ რომ მიიღო მონაწილეობა. აღვიცნოთ რამდენიმე მოდელს მაგალითად. ერთ-ერთი არის გაია კონდიციონერი, ერთადერთი ქართულ ბაზარზე, რომელსაც აქვს ჰაერის გარედან შემოტანის ფუნქცია. ანუ ეს არის უნიკალური ესეთი თვისება, რომელიც მხოლოდ ამ კონდიციონერს აქვს. ანუ ეს გიგვარებთ ესეთ პრობლემას, რომ კონდიციონერი, როგორც სტანდარტული კონდიციონერები, მხოლოდ შიგნიდან იღებს ჰაერს, იმას აგლებს და უბრალოდ ასტი მეთოდით აგლებს თქვენს ოთახს. და აუცილებელი არის პერიოდულად გამოაღოთ ფანჯარა, რათა ჟანგბადი შემოვიდეს სახლში. ამ შემთხვევაში ეს პრობლემა მოგვარებული არის, კონდიციონერი აკეთებს გარედან ჰაერის შემოტანას და თქვენ აღარ იგიწევთ ცხელი ჰაერის კარების გაღება და ცხელი ჰაერის შემოდინება მოკლედ ფანჯრიდან. კიდევ ერთი მოდელი არის კონდიციონერის, რომელსაც ქვია Penrose XT, რომელიც გამოირჩევა იმით, რომ ბაზარზე არსებული სხვა კონდიციონერებიდან იმით გამოირჩევა, რომ აქვს 19 მ მანძილზე ჰორიზონტალური დაბერვის ფუნქცია, რაც ოთახს აკლებს თანაბრად, ისე რომ ადამიანებს არ შეაციებს, ასე ვთქვათ. და ასევე ამ მოდელებს აქვთ პანელის ცვლილების საშუალება, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ კონდიციონერს შეუცვალოთ ფერი ძალიან მარტივად პანელის მოხსნის საშუალებით და ინტერიერს შეუხამოთ მას შემდეგ, თქვათ, რაც რემონტს გააკეთებთ და კონდიციონერის შესვლა აღარ დაგჭირდებათ. ასევე ჩვენ სტენდზე წარმოდგენილი არის გათბობის სისტემები. მიდი აწარმოებს გათბობის ქვაბებს, წყლის გაზის წყლის გამაცხელებლებს და ასევე ელექტრო წყლის გამაცხელებლებს, რომელიც სტენდზე შეგიძლიათ დაათვალიეროთ. ძალიან დიდი და მრავალფეროვანი არჩევანი არის კილოვატების მიხედვით. გათბობის ქვაბებზე იმას აღნიშნავდი, რომ ბაზარზე არსებული სხვა ბრენდებისგან იმით გამოვირჩევით, რომ ჩვენს შემთხვევაში Wi-Fi მართვის ფუნქცია არის ინტეგრირებული, ქარხნად მოყვება და Midias M-Smart Home აპლიკაციის საშუალებით Midias ტექნიკა, მათ შორის გათბობის ქვაბიც, შეგიძლიათ მართოთ აპლიკაციით დისტანციურად ნებისმიერი წერტილიდან. კი, რამდენად იზრდება მოთხოვნა ასეთი ტიპის პროდუქციაზე, უფრო განვითარებულზე, უფრო თანამედროვეზე? აი ამ ნაწილში რას აჩვენებს ქართული პრაქტიკა? უძრავი ეკონომიკის ბაზარი მნიშვნელოვნად იზრდება, მიყვება თუ არა ამას უკვე ინდუსტრია მთლიანად? კი ბატონო, უძრავი ეკონომიკის ბაზარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნამდვილად ყოველწლიურად იზრდება და რა თქმა უნდა საყოფაცხოვრებო ტექნიკის ბაზარი და მათ შორის Midias გაყიდვები ყოველწლიურად იზრდება და ჩვენ შესაბამისად ჩვენს ასორტიმენტს ვზრდით ყოველწლიურად და ამ განვითარების ერთ-ერთი ნაწილია ის, რომ ჩვენ პირველად ვართ კავკასიის ბილდის გამოფენაზე წარმოდგენილები. სამ დღის განმავლობაში ექნება მომხმარებელ საშუალება ნახოს და დაათვალიეროს თქვენი პროდუქცია. ნებისმიერ მომხმარებელს ველოდებით მე-6 პავილიონში, შეგიძლიათ მოგზანდეთ და გაიარეთ ჩვენთან კონსულტაცია, დაათვალიეროთ ჩვენი ტექნიკა. გიორგი, მადლობა, დიდი წარმატებები. გიორგი დიდიძეს უსმენდით Midias მარკეტინგის ხელმძღვანელს. ჩვენ ისევ ვრჩებით ექსპო ჯორჯიაში მთელი დღის განმავლობაში და უკვე სხვა დეველოპერების, სხვა წარმოდგენილი კომპანიების შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოუყვებით. ჩვენი უძრავი ეკონომიკის პროსპექტის მაყურებელს გადაცემა ეთერში გავა სამშაბათს.